სწორად. გთხოვთ. Hello. Bir haftadan sonra sizleri özlediğimi fark ettim. Öncelikle onu söyleyeyim. უპირველეს ყოვლისა მინდა აღვნიშნო, რომ გავიდა ერთი კვირა და ყველა ძალიან მომენატრეთ. ჩვენც. Biraz başta burukluk vardı buraya geldiğimde. Bu büyük ihtimalle çünkü son gece olacak benim adıma. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ეს იქნება ჩემი მონაწილეობით ბოლო დღე. მე ვარ ჟიურიში, ეს ბოლო დღე იქნება ჩემთვის. Çok güzel bir iki gece geçirdim. Bu gece de benim için çok iyi olacağına eminim yani. აი წინა ორი შესანიშნავი გახდათ, როდესაც მე მონაწილეობდი და ვიმედოვნებ, რომ დღევანდელი დღეც არანაკლები იქნება. Tekrar teşekkür ederim beni buraya davet ettiğiniz için. ყოველ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მინდა უღრმესი მადლობა მოგახსენოთ ჩემი მოწვევისათვის ჟიურისათვის. კარგად დავიწყეთ ყოველ შემთხვევაში, არა მურათ დამეთანხმები. ჩვენი რა დაიწყეს. Ben sizde çok eğlendiğinizi gördüm. მე გიყურებთ და ვატყობ, რომ ძალიან მხიარულები ბრძანდებით ყველანი. Dansa geçecek olursak. და რაც შეეხება თავად ცეკვას დღევანდელი პირველ ნომერს. Kesinlikle sahnede çok güzel bir şov vardı. აი მე ვიხილე შესანიშნავი შოუ დღეს სცენაზე. Yani bunu bir profesyonel bir yere gitsek, izlesek. Evet. მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო პროფესიონალის დონეზე შესრულებული ცეკვა. İzlesek hiç yabancılık çekmezdik. და რომ გვენახა პროფესიონალის ცეკვა, შევამჩნევდით, რომ არანაირი განსხვავება არ იქნებოდა. დიდი მადლობა მურატ. მადლობა. დიდი მადლობა. მურატ ილდირიმი. Yes. 10. 10 ქულა. მურატ, გისმენთ. Ben aksine sahnedeki rahatlığı çok hoşuma gitti, esnekliği. დავაფიქსირე, რომ ძალიან თავისუფლები იყავით, ძალიან მოძრავები, დინამიურები. Bazen fazla rahat olmak konsantrasyon bozukluğuna sebep olur. მაგრამ Bazen. უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ზოგჯერ ზედმეტმა თავისუფლებამ შეიძლება ხელი შეგვისარგლოს კონცენტრაციაში. O da Leyla Hanım'ı alırken ki durumda biraz აი ortaya ეს çıktı. შევამჩნიე, როდესაც ატაცება მოხდა პარტნიორისა, რაც დაბნეულება შევიგზენე. Ben hayat için de aynı şeyi düşünüyorum. Bazen bu rahatlıkta olurken konsantrasyonu çok yüksek tutabilmek კიდევ zaten ერთხელ işte მინდა kazandığını გავიმეორო, რომ gösteriyor. ცხოვრებაშიც ეს ეხება ხოლმე, ზოგჯერ ზედმეტმა თავისუფლებამ შეიძლება ხელი შეგვიშაროს კონცენტრირებაში. Ama ben esnekliğini dediğim gibi hareketlerin hepsini çok yani kendinden მაგრამ eminliğini çok ძალიან beğendim. ელასტიურები იყავით, ძალიან დახვეწილები, ძალიან მომეწონა. İyiydi. Kendinden çok emin bir insan vardı yani sahnede. ანუ ვიგრძენი, რომ იყვნენ ადამიანები სცენაზე, რომლებიც იყვნენ დამაჯერებლები. გიხდებოდათ. დიდი ლამაზები მადლობა. და კარგები იყავით. მურატ ილდირიმი. Ya. 10 ქულა. მურატ, შენ რას გვეტყვი? ნუცას გაგონებაზე რეაქცია გქონდა, დავინახე. სახელის გაგონებაზე. ო. ვაიმე. თარგმნეს? Ya seninle özel bir iletişimimiz var. Bunun farkındasın değil mi? ხომ ხვდებით, რომ განსაკუთრებული ურთიერთობა მაქვს ნუცასთან. ხვდებით ალბათ არა ნუცა ამას? Beni özledin mi iki hafta ara? ამ ორი კვირის განმავლობაში არ მოგენატრეთ ნუცა? Ama ben bunu göremiyorum yani. მაგრამ Söz მე ვერ ვხედავ ამას. სიტყვებით არ გადმოგიცია ეს. Gerçekten Gürcistan'ın ileride მიდი შენ რო იცი ხოლმე ისე, თურქულად რო იტყვი ხოლმე რაღაცეებს, მიდი. ნუცა, მე მგონი სხვა პროექტში ვარ, მიშველეთ. მურატ, ცეკვა შეგვიფასე ახლა თორე გადავირი. Yeah. ძალიან საინტერესო სანახავია სანამ თარგმნის პატივცემული მურატი რო ელოდება. Yeah, yeah. Okay, because last night, huh? Gürcistan gerçekten ileride çok bana göre büyük bir dünya starını şu anda yetiştiriyor. მე ვფიქრობ, რომ საქართველო მალე ეყოლება მსოფლიოს დონის ვარსკვლავი ნუცას სახით, რომელიც იზრდება ყოველდღიურად. Ve o hiçbir zaman Bu alkışlardan da etkilenecek bir insan şu anlamda değil. Büyüdükçe de mütevazi olacağını რა თქმა უნდა, görebiliyorum. ის არის ძალიან თავაზიანი და მასზე უარყოფითად არ მოქმედებს ის აპლოდისმენტები მაყურებლისა. ის ძალიან თავაზიანი და თავმდაბალია. Çünkü bu yaşta bile bunu fark edebilmiş bir durumu var yani. და ეს Bravo. ძალიან შესამჩნევია მის ასაკში და ხაზგასასმელი. Dünya starı olduğu zaman arada beni ara. Tamam mı? და როდესაც გახდები მსოფლიო ვარსკვლავი, ხანდახან დამიკავშირდით ტელეფონით ნუცა. მურად ილდირიმი. 10. 10 ქულა. მადლობთ. მურად. Dansın şakaların önüne geçmeye başladı, evet. ესე იგი, თქვენ უკეთესი ხართ უკვე ცეკვაში, ვიდრე ხუმრობებში, თანდათან ვითარდებით. Ben duygulandım. მე ემოციების ზემოქმედების ქვეშ ვარ. ძალიან ემოციური იყო ცეკვა. Ben şundan duygulandım. Zura'nın çıplaklığını gördüm, içini gördüm. აი, დავინახე ზურას, თუ შეიძლება ითქვას, სულიერი სამყარო ამ ცეკვაში. ის დავინახე შინაგანად. Benim için inanın hayat aktörlükten de, danstan da hepsinden daha önemlidir. რა თქმა უნდა, ცხოვრება მნიშვნელოვანია როგორც მსახიობობაზე, ასევე სხვა გარემოებებზე. ცხოვრება ძალზედ მნიშვნელოვანია. Bu dansta Zura'nın özel hayatının yolculuğuna onunla beraber biraz tanık oldum. Yani. და მე დავინახე ზურას შინაგანი სამყარო და თითქოს აღმოვჩნდი მისი თანამგზავრი ამ მის მიერ განვლილი ცხოვრებისა. Çünkü bazen bir aktörü izlersiniz. იმიტომ რომ ზოგჯერ შეიძლება იხილოთ მსახიობი. Onun özel hayatına dair bazı yorumlarda მაგრამ მის პირად სამყაროსთან დაკავშირებით, პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით ვერ იგრძნოთ ვერანაირი ვთქვათ ემოცია. Bu tamamen yanlış olabilir. ეს შეიძლება ვთქვათ იყოს დამოკიდებული სხვადასხვა შეცდომებიდან გამომდინარე. Ama önemli olan sizinle beraber o yolculuğa çıkarması. მაგრამ მნიშვნელოვანი რა არის ის რომ მსახიობმა ან შემსრულებელმა მოახერხოს რომ მან გაგხადოთ თავისი თანამგზავრი. Ben de aksine Zura'nın iç yolculuğunu tekniğinden çok daha önemli buldum და ve daha მე მის ტექნიკაზე უფრო ტექნიკური შესრულებაზე უფრო ზურას ეს დამახასიათებელი თვისება უფრო მომეწონა, რაც მან კარგად წარმოგვიჩინა დღევანდელ ცეკვაში. დიდი მადლობა. ბრავო. გამომგზავრე, მე პირადად გნაღა მთსრემლებით. მურად ილდირიმი. 10 ქულა. ნაირად ვგრძნობ მურად, თავს. როგორ მოქმედებს შენ როგორ ამინდი შენზე? კარგი იყო ცეკვა? Hava uyuttu beni de o yüzden. აი, ამინდი მართლაც ესე იგი გვაძინებს, ისეთია. Samba yani kadınların çok iyi yaptığı bir dans. ეს სამბა გახლავთ ცეკვა, რომელსაც განსაკუთრებით კარგად ასრულებენ ქალბატონები. Ve bunu siz de en iyi yapanlardan birisiniz gibi და gördüm yani. მე ვხედავ, რომ თქვენ საუკეთესოდ ასრულებთ და თავს ართმევთ ამ ამოცანას. Ya inanın timing olarak აი, ემოციებიც, დინამიკაც. Yani her şey tam zamanında duyguyla beraber ძალიან კარგი იყო, ესე იგი მოქმედებებიც, მოძრაობებიც, ასევე ემოციაც მოიტანეთ. Bu da duygunuzda güzel yolculuk yaptığınızı gösterdi. და რა თქმა უნდა, ვიგრძენით თავი თითქოს თქვენთან ერთად ფერხულში ვიყავი. ძალიან მომწონს ყოჩაღ. მურად ილდირიმი. მურად ილდირიმი. მურად. აი ეს Buraya geldiğimde duygusaldım. როდესაც აქ ჩამოვედი, გარკვეული ემოციების ზემოქმედების ქვეშ ვიყავი. Sayenizde çıkamadım yani. და აი რომ შევედი ამ ემოციებში, უკვე ვეღარ გამოვდივარ ემოციებიდან, მინდა გითხრათ თქვენი სყალობით. Evet, dramatik bir gece bir o anlamda danslar, seçilen danslar. რაღაცნაირი თითქოს დრამატიული საღამოა, ცეკვების მიხედვით თუ ვიმსჯელოთ. Herkesin içi de çok zengin gördüğüm kadarıyla bu anlamda. Yani beslendiği çok şey var herkesin. მაგრამ ძალიან კარგი და მდიდრული საღამოა, რამე თუ აი დადებითი ემოციებით, ემოციების ქვეშ ვარ. დავიმუხტე დადებითი ემოციებით. Nodiko sahnede çok keyif alıyordu. Mış gibi yapmıyordu. Keyif alıyormuş gibi yapmıyordu. Bize gerçekten kendisi keyif alıyordu yaptığı აი işten. ნოდიკო არ იყო ხელოვნური სცენაზე, ის ძალიან დამაჯერებელი იყო და ძალიან კარგად შეასრულა. Ben en çok bununla ilgilendim. Bundan keyif აი aldım. ამას მივაქციე ყურადღება, რომ ის არ იყო ხელოვნური, მან ზუსტად წარმოგვიჩინა თავისი თავი. Thank you. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ეშიკირი დიდი მადლობა. მურად ილდირიმი. მურად. ამე დაიწყო. Geçen hafta გამაგრდი ვიქტორია. გასულ კვირას ვიქტორია. Geçen hafta გასულ კვირას. Geçen hafta bütün gece მთელი ღამით bankadaki bütün paramla SMS çektim senin için. თქვენ SMS-ზე აურაცხელი SMS-ები გამოვაგზავნე, რაც კი ბანკში თანხა მქონდა, ყველა გამოვიყენე. Yes. Sonra buraya geldiğimde öğrendim ki eleme yokmuş. და როცა აქ მოვედი, ვნახე, რომ კონკურსი არ ყოფილა, ანუ არავინს არ დაუტოვებია შოუ. Victoria, paramı geri ver. ვიქტორია, უკან დამიბრუნე ჩემი თანხა, ჩემი გახარჯული თანხა. ამაშია საქმე მურად. Ve parmağımı kesmek zorunda kaldı doktorlar. Bu arada და amavdroულად მინდა აღვნიშნო, რომ ateş Victoria'dan dolayı eksik değil. Bence yandaki partnerde bir sıkıntı var. Bir აი gösterelim, ha? პარტნიორთან დაკავშირებით რაღაც პრობლემაა, თორე ვიქტორიას ცეცხლი და შარმი არ აკლია. პარტნიორს აქვს მე მგონი პრობლემა. მიდი ვიქტორია. Çünkü çok uzaksın. რაღაც შორს გახარ პარტნიორისაგან, შორს, უფრო ახლოს უნდა იყო. Arkadaşın değil o senin, partnerin. ეს არ მოიაზრება ამ ცეკვაში, არ ჩანს რომ ის შენი მეგობარია და პარტნიორია, უფრო ახლოს უნდა იყო. ეხლა გვაჩვენებს მასტერ-კლასს. მიდი აბა გვაჩვენე, გვაჩვენე. Mesela yani სიახლოვე. tuttuğun აი zaman მაგალითად, yakın როდესაც olman gerekiyor. Daha შეეხები yakın. მას, უფრო ახლოს უნდა იყო, ახლოს კონტაქტში მასთან. თამამად მურად, თამამად. Gözlerinin içine bakacaksın. და თვალებში უნდა ჩახედო ვიქტორიას. თამამ. მე მგონი მუხზე დადგომა და ხელის თხოვა აკლია მურადს. Okey. მიდი, მიდი. აი. მადლობა დიდი. სულ ეს იყო? და შეფასებაც დადებითია, ესე იგი მე როგორც კი, რა მივხვდი. თქმა უნდა. ეხ, მურად, აი ესე გაქცევას არ ველოდი. ამის გარდა რაც შეიძლება ითქვას ცეკვასთან დაკავშირებით, ძალიან მომეწონა, საერთო ჯამში იყო მშვენიერი შესრულება. Bravo. ბრავო. 8. მურად ილდირიმი. აპლოდისმენტებით გაგაცილებთ მურადს. დიდი მადლობა რომ ჩამოხვედრე. დიდი მადლობა რომ მურადი ჩვენთან ერთად იყო. ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში დაგიბრუნდებით და ასე რომ იაქტიურეთ ხმა მიეცით თქვენს. ხო, მოიცა რომელ კამერაზე ბოდიში? აქ, აქ. აა, აქ. კარგად წადებოდეთ. დროებით. იო.